თბილისიდან 3 წლის წინ სამეგრელოს ერთ-ერთ მაღალმთიან სოფელ ფოცხოეწერში ჩასახლებული დევნილები დღემდე დასაქმების მოლოდინში არიან. ახალგაზრდებმა სოფელი უმუშევრობის და მკაცრი კლიმატის გამო დატოვეს. იქ ახლა მხოლოდ მოხუცები, პენსიის, იმედად ცხოვრობენ. ნახეთ ფოცხოეწერის ყოველდღიურობა ჩვენს რეპორტაჟში. როგორ ცხოვრო? ცხოვრება ქვია მა? ცხოვრება თუ ქვია კი. ეს ერთი პური, ეს რა, ერთი ჭამიტი არ გეკოფა და მე ორ დღე უნდა ვიმყოფინო ეს. პატიმარსა, ცოტა მეტი უფლებები ვიჭრი ჩვენ. ვისაც წასვლა შეეძლო, ამ ადგილს დიდი ხნის წინ გაეცალა. სოფელში ძირითადად პენსიონერები დარჩნენ, სულ რამდენიმე ადამიანი. მთავარი პრობლემა აქ უმუშევრობაა. როგორც თავად ამბობენ, მიწა რთული დასამუშავებელია, კლიმატი მკაცრი. სხვა სამსახური კი დევნილებისთვის ხელისუფლებას არ შეუთავაზებია. სამუშაო მომავალშიც რომ არ იქნება, ამას დევნილების ჩასახლების კოორდინატორიც ადასტურებს. არც იქნება, რატომ ფიქრობთ რომ არის და იქნება? სადმე არის მანახემეთ გისმინდა რო გითხრა? დასაქმება. სად არის დასაქმება? ეს ქალბატონი ხელისუფლებისგან დახმარებას უკვე მესამე წელია უშედეგოდელის. ფოცხოეწერში დაუკითხავად გადმოასახლეს, თუმცა დღემდე ბინა საკუთრებაში არ გადაუციათ. ტოლთა და განსახლების სამინისტროში, ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში წერილები რამდენჯერმე დატოვა, თუმცა ფოცხოეწერის ყოველდღიურობით არც მინისტრი და არც პრეზიდენტი არ ინტერესდებიან. მე საკაშურთან კიდე მე ვთქვი, ერთი შესვლა მინდა ნახო. არა, ის ხო ამბობს, რომ ჩემ შუა არავინ არ დადგესო. შემოვიჩვი ჩემთან, არავინ. მე ვთქვი, არ არისო ახლა მიღებაო, არა აქვს მაგას მიღება. განცხადება დატოვეო. დატოვე განცხადება. ამ ქალბატონმა პრეზიდენტის სახელზე წერილი სულ მცირე 7 ჯერ დაწერა. 1 2 3 4 5 ექსი, შვიდი. სოფელს პოეტი წყავს. ამბობს, რომ ფოცხოეწერი ადამიანებისგან მიტოვებულ ჯოჯოხეთს გავს, მაგრამ მიუხედავად ამისა, განცხადებების ნაცვლად პრეზიდენტის სახელზე მხოლოდ ლექსებს წერს. აღიარებს, რომ პენსია თვიდან თვემდე არ ყოფნის, მაგრამ მისი მუზა მაინც მიხეილ სააკაშვილია. ასეთ გაზარცულ ქვეყანას კიდევ კარგად მიუძღება, მისცემოდეს ჩვენს პრეზიდენტს აღმაშენებისა ძა, სიღრმე ჯულაშვილისა და სიმხრე გორგასისა. სიალა ფიფიას ლექსები ადრე სოხუმის გაზეთ კომუნისტურ შრომაში იბეჭდებოდა. ქალბატონი წუხს, რომ დღეს მისი პოეზიით არავინ ინტერესდება, ისევე როგორც მისი ცხოვრებით ფოცხოეწერში. კარგად ძალიან. დავიწყოთ.